არის კიდევ აქ ერთი პატარა ბიჭი, რომელსაც რავი არ ღირს რა, რო იცოდეთ როგორი ადამიანია, რავი, ცუდ სიტყვას ვერ მე არ გამიგონია ცუდი სიტყვა, წყნარი მშვიდი ბავშვია, რომელსაც წიგნების კითხვა უყვარს და ის ბავშვის ეგეთი იყო და რა ვიცი, ქუჩაში ვიღაცა 19 წლის ბიჭს ყელს გამოჭრის, ვიღაცა ვიღაცას დააგდებს და ამ დროს აქ რავი მსახიობებს, ექიმებს, სტუდენტებს და ვიღაცებს ებრძვით და არ იქნებიან სულ ქოცები, ეს უნდა იცოდეთ. და სხვათა შორის იმაზეც გაამახვილეთ კარგად ყურადღება, რომ დააკვირდით პროცესებს, როგორ ეთამაშებიან ცეცხლს და ამ ქვეყანაში დადგება მალე ის დრო, როცა თავად მოიტანენ თავის აღსასრულს და ასევე არჩევნებზეც ვიტყვი კიდე, რა არჩევნები? ეგენი ისეთ სიტუაციას შექმნიან ქვეყანაში, მაგათ არჩევნებს არავინ არ ჩაატარებინებს და იქეთ ხელი შეუწყვეთ კიდე პირიქით, მაგაში დაეხმარეთ. ნუ ეს იყო სულ რაც თქმაც მინდოდა და დანარჩენს მოგისმენთ, აბა რა იქნება ახალი დღე ძალიან მაინტერესებს. შეიძლება.